ასექსა და 9 ზე ხვდებით ერთმანეთს, ეს რადიო ფორტუნაა, გადაცემით 7 რჩევა ფსიქოლოგისგან, მე მარტა ქარომიძე ვარ და სტუდიაში იმყოფება ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, ფსიქოკონსულტანტი მარიამ სახოკია, რომელსაც მე ვესალმები, როგორ ხარ მარიამ? გამარჯობა მარტა, მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ რო და ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ურთიერთობის ფაზები და ზოგადად სტერეოტიპები სიყვარულის შესახებ, რაც პრინციპში წლებია, ასე ვთქვათ, არსებობს. ჩვენი ქვეყნის მასშტაბით უნდა ვისაუბროთ, რა თქმა უნდა. მარიამ, როგორ გვესმის სიყვარული, ანუ რა არის სიყვარული? მე კითხულობ ამ შემთხვევაში უკვე მასის გადმოსახედიდან, როგორ ესმით მათ. სიყვარული ისევე როგორც ბედნიერებაში შემწუხარება, ემოციების სპექტრია, თუმცა სხვა ემოცია, საბაზისო ემოციებისგან განსხვავებით, მისი სირთულე იმაში მდგომარეობს, რომ ეს არის ემოციების კოქტეილი, რაც გულისხმობს იმას, რომ მის მიღმა უამრავი ემოცია განცდა იმალება, მაგრამ ძალიან ხშირად ურთიერთობების და სიყვარულის შესახებ არსებული სტერეოტიპები ძალიან აზიანებს ჩვენს ინდივიდუალურ განცდებს. იმიტომ რომ სიყვარული როგორც ბედნიერება არის სუბიექტური განცდა და ადამიანის უნარი. შესაბამისად, ეს არის რაღაც, რაც ჩვენს შიგნით მიმდინარეობს და თუ ადამიანები ჩვენ ვეცდებით მოუძებნოთ ამ განცდას ერთი საერთო განმარტება, ამ ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს არაჯანსაღი გზა, იმიტომ რომ დავაზიანებს სხვა ადამიანების ინდივიდუალურ განცდებს. ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, რა არის ტოქსიკური ურთიერთობები. თანადამოკიდებულება, ძალდობრივი ურთიერთობები, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს უფლება ვისაუბროთ, რა არის სიყვარული. ვიტყვით, რა არ არის სიყვარული იმისთვის, რომ მეორე ადამიანის გადმოსახედიდან არ გვაქვს ამ შემთხვევაში. სიყვარული, იმიტომ რომ ეს არის ემოცია განცდა, რომელიც თავად უნდა შექმნათ. ეს არის ხელოვნება, რომელსაც თავად ქმნით და იმისთვის, რომ ჩვენ ვიყოთ შემოქმედები, გვჭირდება გამთავისუფლდეთ იმ სტერეოტიპებისგან, სტიგმებისგან, რომელიც ურთიერთობასთან ახლავს და ასე ვთქვათ, აბინძურებს ჩვენს რეალურ, ავთენტურ ემოციებს. შესაბამისად, ვისაუბრებთ რასაკვირველია იმაზე, თუ ხშირია შემთხვევები, როდესაც სიყვარული გვერება იმ არაჯანსაღ დამოკიდებულებებში, იმ განცდებში, რომელსაც ტოქსიკური ურთიერთობების და ძალდობრივი ურთიერთობების სახით იცნობენ. და ჩვენ ესეც ხომ ნაწილობრივ სტერეოტიპული მიდგომების გავლენა შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრობთ პატრიარქალურ საზოგადოებაში და ამას გვინდა არ გვინდა აქვს ცოტა ნეგატიური გავლენა გარკვეულწილად. რასაკვირველია, ძალიან დიდ ნეგატივი. იმიტომ რომ აი ეს პატრიარქალური საზოგადოებაც არასწორად გვესმის ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ. დიახ, და ამიტომ აი თუნდაც ურთიერთობებზე როდესაც ვსაუბრობთ, ურთიერთობის მიღმა არსებობს უამრავი სტერეოტიპი, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არ ვიცით, არ გვაქვცოდა ფსიქოგანათლება, რა არის ინტერპერსონალური ურთიერთობა. ურთიერთობა როგორც კომუნიკაცია არის რაღაც, რაც უნდა ვისწავლოთ, რასაც უნდა დავეუფლოთ და რაც უფრო მეტი ინფორმაცია გვაქვს ინტერპერსონალური, ანუ ურთიერთობათა შორის ურთიერთობების შესახებ, მით უფრო ჯანსაღი ჩაგვიძლია მეტყვით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი თვლის, რომ ჯანსაღი ურთიერთობები არ არის. და ძალიან ცინიკური დამოკიდებულებითაც კი ხვდება ამ ჯანსაღ ურთიერთობებს. თუმცა, როგორც ადამიანი, ამავდროულად შეუძლიათ რაღაცნაირად ძალადობრივი ურთიერთობა გაამართლოთ. რასაკვირველია, სამწუხაროდ ძირთად ამ კატეგორიაზე საუბრობ შენ ხარ, რომელსაც არის მის ჯანსაღი ურთიერთობა. რომელიც იტყვის, რომ ეს სიყვარულია და რა ვქნა. რეალურად ჯანსაღ ურთიერთობას სჭირდება დიდი ენერგიის, ცოდნის და რესურსის ჩადება. და ეს ადამიანები, რომლებიც უბრალოდ არ დებენ ამ რესურსს და არ არიან მზად გაიგონ მეტი ურთიერთობის შესახებ, რასაკვირველია, თანხმდებიან ამ ტოქსიკურ ურთიერთობებს და ისინი ამბობენ, რომ ეს არის. მარია, მაშინ მოდი ჩვენ რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ეს არის ინდივიდუალური მიდგომა, თუმცა რა არის ჯანსაღი ურთიერთობა, ამის განმარტება შეგვიძლია, ხო? ნებისმიერ შემთხვევაში აქაც გადის, რომ ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ტოქსიკურ ურთიერთობებზე. წითელი დროშები, ძალდობრივი ნიშნულები, რომელიც შეიძლება გამოვარკვიოთ და აქედან გამომდინარე ვივარაუდოთ, რომ ეს ურთიერთობა არის ტოქსიკური. ჯანსაღი ურთიერთობა არის ურთიერთობა, სადაც ორი ზრდასრულ ეგო მდგომარეობაში მყოფი ადამიანი ხვდება ერთმანეთს, ურთიერთობა, სადაც პიროვნებები ვითარდებიან, ისინი ხელს კი არ უშლიან ერთმანეთის აქტუალიზაციისა და ასე შემდეგ. რაც შემთხვევაში არის ხოლმე ურთიერთობა მის სამწუხაროდ. ირიქით ადამიანების ურთიერთობა ზრდის და მეტად უფრო ანვითარებს თითოეულ ინდივიდს. ეს არის ურთიერთობა, სადაც ორივე პიროვნების საზღვრები არის დაცული.
დაცული, სადაც ორივე პიროვნებამ იცის თავისი მოთხოვნილებები, ისინი შერწყმულები კი არ არიან იმ დოზით, სადაც წარმოდგენაც კი არ აქვთ რასურ, თავიანთ ინდივიდუალური საზრები აქვთ დაკავებული. ეს სულ ვამბობ ხოლმე, რომ თუ ურთიერთობა არ გზრდის, ნებისმიერ სახეს ურთიერთობა ეს იქნება წყვილშორის, მეგობრებს შორის და ასე შემდეგ, მოკლედ თუ ურთიერთობა არ გზრდის, ფაქტობრივად ეს დაკარგულ დროს უტოლდება, იმიტომ რომ ნებისმიერ ურთიერთობაში ერთი მხარე უნდა იყოს მხარდამჭერი მეორე მხარის და უნდა ცდილობდეს, რომ რაღაც დოზით გაზარდოს. რა თქმა უნდა, ცინიზმის, დაცინვის, ქილიკის და ზედმეტი კრიტიკის გარეშე ეს უნდა იყოს ყველაფერი აი ამ ფარგლებში. სამწუხაროდ ურთიერთობებში ზედმეტი კრიტიკა და ცინიზმი ძალიან პოზიტიურ კუთხით არის ხოლმე შეფასებული. თითქოს მე ამას იმიტომ აკეთებ, რომ შენ განვითარდე, შენ უფრო წინ წახვე და რაც პირდაპირ მნიშვნელოვნად არის მანიპულაცია და ძალადობა. ეს არის ძალადობა, როდესაც ადამიანებს ფსიქიკურ მდგომარეობას ვიყენებთ და ვამუშავებთ ისე, რომ გავაკეთებინოთ მას, რაც ჩვენ გსურს და ისე, რომ ჩვენ არც კი ვიციებით რა არის მისი მოთხოვნილებები და სურვილები. რეალურად წყვილს როცა ეხება საქმე და როდესაც საუბარია წყვილშორის ურთიერთობაზე, ძალიან მნიშვნელოვანია მეორე მხარე იყოს არა დასაყრდენი, არამედ მხარდამჭერი. აი ესეც ხშირად ერევათ ხოლმე და აი ხშირად გამიგია, რომ თუ მეყოლება პირობითად ისეთი პარტნიორი, რომელსაც დავეყრდნობი, ვიქნები მშვიდად. ანუ რეალურად საკუთარ თავშია საყრდენი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გასაანალიზებელი თემა, იმიტომ რომ თქვენ შეიძლება ადრე თუ გვიან ეგრეთ წოდებული საყრდენი გამოგეცალოთ და შემდეგ უკვე დაზარალდებით სხვა თუ არაფერი. ნამდვილად, ესეც ერთ-ერთი სტერეოტიპის ნაწილია, როდესაც ადამიანები თვლიან, რომ ისინი ეძებენ მეორე ნახევარს. რატომღაც არის ისეთი განცდა, რომ თითქოს ჩვენ არასრული ადამიანები ვართ და გვჭირდება ვიღაც, ვინც შეგვავსებს. ჯანსაღი მიდგომარა არის, ჩვენ ყველა ადამიანი გარკვეული ბზარები და გარკვეული დეფიციტებით ვართ. და რასაკვირველია, გვჭირდება ადამიანი, რომელიც ამ დეფიციტებს ჩვენს მოთხოვნილებებს დაინახავს და ჯანსაღი კუთხით შეავსებს. თუმცა, როდესაც ჩვენ გვაქვს ნახევრობის განცდა, არასრულფასოვნების განცდა, მაშინ ჩვენ ვირჩევთ ადამიანს, რომელსაც გავაიდეალიზებთ და შემდეგ იმდენად დავეყრდნობით მას, რომ ნებისმიერ შემთხვევაში მისი წასვლა ჩვენი დესტრუქციის, ჩვენი ჩამონგრევის პირველ წყარო გახდება. ნახე, ისევ სტერეოტიპს ვუბრუნდებით, მაგალითად ადრე როგორ ზრდიდნენ ქალებსაც და ვაჟებსაც ამ შემთხვევაში, ხშირად გვსმენია ალბათ, განსაკუთრებით წინათაობაში, ახალთაობაში რაღაცა აღარ ისმის ეს ფრაზები, შეიძლება მე აღარ მესმის ასეთი სიხშირით, როდესაც აი ამბობდნენ მაგალითად მოიყვანე ცოლი და ის მოგივლის, ან გათხოვდი და პირობითად ის იზრუნებს შენზე. ანუ აი ესეც არასწორად გესმის, ზრუნვა ერთია და მეორე, როდესაც მხოლოდ ამისთვის მოყავს ცოლი და მხოლოდ ამისთვის თხოვდები, ხო? აი ესეც რაღაც სტერეოტიპული მიდგომიდან პატარა მონაკვეთი. ქალებს განათლებას არ აძლევდნენ იმ იმედით, რომ შეხვდებოდა ოჯახი, რომელიც მასე იზრუნებდა, რომელიც თითქოს მეურვეობას აიღებდა და უფრო შორს კიდევაც როგორც ნივთი ისე აღიქმებოდა ქალი. რაც რასაკვირველია, სტერეოტიპულია და დროსთან ერთად ეს ყველაფერი კავშირშია კიდევ ერთ თემასთან, ადრე ითვლებოდა ასე, რომ ყველაფერი ვაჟის არის და ქალის არაფერი. ესეც ძალიან ბევრი, ძალიან ზუსტად ნეგატიური გავლენით სტერეოტიპებზე გადის, რომელზე დაფიქრებაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ რაზეც ვისაუბრეთ დღეს ურთიერთობების ფაზებზე, ეს ურთიერთობების ფაზები იმდენად არის მნიშვნელოვანი, რამდენადაც ჩვენ თუ მათ შესახებ არ გვაქვს ცოდნები, ჩვენ ძალიან ხშირად შეიძლება აგვერიოს ეს სტერეოტიპები ჩვენს რეალურ განცდებში და ემოციებში. აი მაგალითად, ურთიერთობის პირველი ფაზა, რომელსაც სხვადასხვა სახელწოდებით მოიხსენიებენ და ერთ-ერთი არის ეს შეყვარების ფაზა, ამ ფაზას თან ახლავს როგორი რაღაც, ისე ძალიან ხშირად გავრცელებული სტერეოტიპი, რომ სიყვარული ბრმა არის, ასახავს რეალურად ამ შეყვარების პირველ ფაზას, როდესაც ადამიანები განსჯის უნარს კარგავენ და ისინი სუბიექტურად პროექციებით, ანუ აწერენ ურთიერთობებს იმ შინაარსებს და იმ ილუზორულ გარემოებებს, რომლის დანახვაც და რომლის მიღებაც მათ პირველ ეტაპზე სურს. და ამ დროს არის სწორედ ის მანიპულაციის წითელი დროშების და სხვადასხვა აქტუალური პრობლემების შემჩნევის უნარის არქონა, რაც გამოწვეულია იმით, რომ ამ შეყვარების პირველ ეტაპზე ადამიანებში ხდება მკვეთრი ჰორმონალური ცვლილებები, იმატებს ოქსიტოცინის, დოფამინის, ადრენალინის დოზა. ამ დროს ადამიანს მკვეთრად აქვს დაქვეითებული
სიტუაციის რეალურად აღქმის უნარი და შესაბამისად რასაკვირველია ის ამ მომენტში ამ ეტაპზე ვერ ამჩნევს იმ მნიშვნელოვან აქტუალურ საკითხებს, რომელსაც შემდეგ და შემდეგ ეტაპზე, როდესაც მეორე ეტაპზე გადავალთ, ის აუცილებლად დაინახავს. ასეთი კითხვა მექნება. რა არის შემდეგი ფაზები? რა უნდა გაიაროს წვილმა და როგორ უნდა მივიდეთ ჯანსაღ ურთიერთობამდე? ეხლა როგორც აღვნიშნეთ, პირველი ფაზა შეყვარების ფაზა, რომელსაც სხვადასხვა სახელწოდებით მოიხსენიებენ და ამ ეტაპზე ძალიან ხშირია დამოკიდებულებითი მიჯაჭვულობა პარტნიორზე. ეს ფაზა ყველაზე ესეთი თკბილცხარე პერიოდებით არის დამახასიათებელი და შემდეგ ფაზაზე, როდესაც ადამიანი გადის ძალიან ხშირად, ალბათ ჩვენს გვითქვამს ან ხსმენია წინადადებები, რომ როგორ შეიცვალე, ადრე ყველაფერი სულ სხვანაირად იყო, ადრე სულ სხვანაირი იყავი. ეს არის სწორედ ის კონფლიქტი, რომელიც არის ნიშანი მეორე ფაზაზე გადასვლის. ნებისმიერ შემთხვევაში ურთიერთობა, როგორც ურთიერთობა არის ცოცხალი ორგანიზმი, როგორც ადამიანი ვითარდება და გადის ზრდისთვის სხვადასხვა ფსიქოსოციალურ სტადიებსა და ეტაპებს. სწორედ ეს სიტუაცია არის მორგებული ურთიერთობებსაც. იმისთვის, რომ ურთიერთობა გაჯანსაღდეს და ახალ ეტაპზე გადავიდეს, არსებობს კონფლიქტი, ოღონდ ეს კონფლიქტი არ გულისხმობს რაღაც ნეგატიურ შინაარსს. კონფლიქტში იგულისხმება ის, რომ თუნდაც პირველ ეტაპიდან გამოსვლა ადამიანისთვის არის ძალიან ემოციურად დატვირთული. მეორე ეტაპი არის ეტაპი, როდესაც ადამიანი სიყვარულს ნაბახუსავსაც ეძახიან, როდესაც იწყებს შემჩნევას ისეთი ნიშნულების, ისეთი აქტუალური საკითხების, რომელიც მანამდე ვერ დაინახა, ვერ შეამჩნია, უბრალოდ არ უნდა და მას ამ ყოველფრის დანახვა და ხშირად ამ ეტაპზე ყველაზე გავრცელებული სტერეოტიპი გახლავთ, რომ სიყვარული თუ გაქრა, მას არც არასდროს უარსებია, რაც ცალსახა სტერეოტიპია, რადგან თუ ამბობთ, რომ ჩვენ სიყვარული არის ემოცია, რომელიც ადამიანმა უნდა განიცადოს, ემოციის ჭურჭელი, რომელიც ჩვენში არსებობს, მუდამ განახლებადია და ხან შემოდის ეს ემოცია, თავისი ემოციის ხანგრძლივობა გააჩნია და იმისთვის, რომ ეს ემოცია მუდამ ჩვენს სხეულში იყოს, მნიშვნელოვანია ამისთვის ჩვენ ვიმუშაოთ და ესე ვთქვათ, მივეწოდოთ ჯანსაღი საკმები იმისთვის, რომ ეს ემოცია მუდამ ჩვენ სხეულში იყოს. მეორე ფაზაზე ძალიან ხშირი სიტუაციებია, როდესაც ადამიანები თვლიან, რომ პარტნიორის შერჩევაში შეცდნენ. რასაკვირველია, როდესაც ადამიანები დაინახავენ იმ მნიშვნელოვან საკითხებს, მართლაც აღმოაჩინონ, რომ ისინი ურთიერთობაში შეცდნენ, მაგრამ ასევე არის გავრცელებული სტერეოტიპი, რომ უბრალოდ პირველი ამ შეყვარების ეტაპზე, როდესაც ყველაფერი რაღაცნაირად იდეალურად გამოიყურება, ეს იდეალურობის სახე ხატი იმსხვრევა და ადამიანები ყველაზე ხშირად ამ მეორე ფაზაზე ასრულებენ ურთიერთობებს და ვერ ახდენენ ახალ ეტაპზე ჯანსაღ გადასვლას. ახალ ეტაპზე ჯანსაღი გადასვლა ამ კონფლიქტის მოგვარების მთავარი საკითხი არის ის, რომ ადამიანებს უნდა ჩამოუყალიბდეთ მიმღებლობის განცდა. მიმღებლობის იმ გამოვლინებულ, რასაკვირველია, არა მანიპულაციის და ძალადობრივ ნიშნულებზე, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, როგორც ტოქსიკური ურთიერთობები, არამედ ის ავთენტური ნამდვილი ადამიანური თვისებები, რომლებიც გამოაჩინეს და თუ ისინი მიიღებენ, თუ ისინი ღია მიმღებლობას განუცხადებენ ამ ურთიერთობაში ადამიანებს, ისინი გადავლენ შემდეგ სტადიაზე. შემდეგი სტადია გახლავს სტაბილური ურთიერთობების სტადია, როდესაც ადამიანები ამ ძირთა სტადიაზე მეტად, ესე ვთქვათ, სტატუსზენენ ურთიერთობას. როდესაც ისინი ფაქტობრივად სხვადასხვა სახით, სხვადასხვა ფორმით ქმნიან ოჯახს, უბრალოდ რაღაც კონკრეტულ სტატუსს ანიჭებენ და, ესე ვთქვათ, ასერიოზულებენ ურთიერთობას. ეს არის ყველაზე კარგი ფაზა, როდესაც შესაძლებელია ურთიერთობის სტატუსის მინიჭება, იმიტომ რომ ხშირად ეს ურთიერთობის სტატუსის მინიჭება პირველ შეყვარების ეტაპზე ხდება ხოლმე. როდესაც ჩვენ შეყვარება, ეს არ ნიშნავს სიყვარულს, ეს უბრალოდ სახელწოდებით პირველი ფაზის დამახასიათებელი სახელწოდება, თაფლობისთვის ფაზასაც უწოდებენ, როდესაც ამ კონკრეტულ სიტუაციაში ძალიან ხშირია ხოლმე სიტუაციები ადამიანის, ესე ვთქვათ, ეიფორიის და განცდების, რომელიც, როგორც აღნიშნეთ, ყველა ჰორმონალურ ცვლილებებზე არის დამოკიდებული. მარიამ, მოკლედ, ძალიან ბევრი ფაზაა იდეაში გასავლელი იმისთვის, რომ მივახციოთ ჯანსაღ ურთიერთობამდე და საკმაოდ ვრცელი თემა ალბათ დამეთანხმები, თუმცა ეს არის შესაძლებელი, იმიტომ რომ ჩვენ გვინახავს წვილები რეალობაში, რომლებიც აღწევენ ამ ბალანს ურთიერთობებში და რაც ყველაზე მთავარია, ჯანსაღ ურთიერთობას ქმნიან. სამწუხაროდ გვაქვს სტერეოტიპები საზოგადოებაში, გვინდა არ გვინდა, ეს არის დროის ამბავი, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ რაღაც გარკვეულ თაობაში ეს სტერეოტიპები დაიმსხვრევა და შემდეგ უკვე
არც თუ ისე შორეულ მომავალში მე ვიმედოვნებ, რომ აღარ გვექნება ის სტერეოტიპები, რაც გვქონდა მიწაბებული წინათაობაში და თუნდაც ჩვენ თაობაში არსებობს, ხო, ალბათ დამეთანხმებით. თუმცა, იმისთვის, რომ მივიდე ჯანსაღ ურთიერთობამდე, მთავარია გავიაზროთ, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესი, გავაანალიზოთ, რა არის ჩვენი და რა გვაქვს მიწაბებული საზოგადოებიდან, ოჯახიდან, მეგობრებიდან და ასე შემდეგ და რაც ყველაზე მთავარია, წყვილის ურთიერთობაში მნიშვნელოვანია ურთიერთპატივისცემა. თუ ეს დაიკარგა, შემდეგ უკვე ძალიან რთულია ურთიერთობის თავიდან დაწყება, განახლება და ასე შემდეგ. მოკლედ, მთავარია იზრუნოთ ერთმანეთზე, იყოს ჯანსაღი ურთიერთობა და ურთიერთპატივისცემაზე დამყარებული ურთიერთობა, რაც ყველაზე მთავარია. შემდეგ უკვე ყველაფერი რაღაცნაირად ლაგდება. ფაზებს გაივლით ნელ-ნელა, ეტაპობრივად, მეტ-მეტეს მნიშვნელოვანია თუ გაქვთ უკვე ინფორმაცია ამ ფაზების შესახებ, შემდეგ აანალიზებთ რა არის სწორი და რა არასწორი. მარიამ სახოკიას უსმენთ 106 და 9-ზე, დიდი მადლობა. წარმატებები მინდა გისურვოთ. ჩვენ დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. ხვდებით ერთმანეთს მომდევნო კვირაში ახალი თემით და ახალი სტუმრით. დროებით.